დონალდ ტრამპის უახლესმა შთამბეჭდავმა კამპანიამ ყურის მესამე ომმა ამჯერად ირანის წინააღმდეგ მსოფლიოს ყურადღება მიიპყრო. ამ პროცესში ბევრმა თვალთახედვიდან დაკარგა მეორე ომი, რომლის დასრულებასაც ტრამპი ერთ დროს 24 საათში გვპირდებოდა რუსეთის შეჭრა უკრაინაში. თუმცა ირანის კონფლიქტმა გამოიწვია ჯაჭვური რეაქცია მნიშვნელოვანი შედეგებით ევროპის აღმოსავლეთ ფრონტზე. ჰორმუზის სრუტის ჩაკეტვამ ურალსის მარკის ნედლი ნავთობის ფასები მკვეთრად გაზარდა, რამაც რუსეთის ეკონომიკას ის ამოსუნთქვის საშუალება მისცა, რომელიც მას ასე კატასტროფულად სჭირდებოდა. მაგრამ ომის 4 წლის შემდეგ უკრაინამ შურისძიების საკუთარი ინსტრუმენტები შეიმუშავა. უკრაინის მასირებული დარტყმების ბოლო ტალღის შედეგად რუსეთის ნავთობის საექსპორტო ტერმინალები ცეცხლის ალში გააეხვა. უპირველეს ყოვლისა ბალტიისპირეთის ობიექტები პრიმორსკსა და უსტ-ლუგაში, რამაც მკვეთრად შეამცირა რუსეთის შესაძლებლობა სარგებელი მიიღო ამ გაზრდილი ფასებიდან. დარტყმებს ასევე რუსული ქიმიური ქარხნებიც იღებენ. ამავდროულად კიევმა ბაზარზე გამოიტანა ის, რაც ახლა თითქმის ნებისმიერზე უკეთ იცის. ექსპერტიზა დრონებით ომში და ის ამ ცოდნის პირდაპირ ყურის ქვეყნებს სთავაზობს. მოდით ჩაუღრმავდეთ ამ საკითხს და განვიხილოთ, რა ხდება უკრაინაში და არა მარტო. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ვოლორინდოლზე. უნდა აღინიშნოს, რომ უკრაინის შორმანძილზე მოქმედი დარტყმების კამპანია ნავთობისა და ქიმიური ინფრასტრუქტურის წინააღმდეგ თვალსაჩინოდ შენელდა ამ წლის პირველ თვეებში. თვეში 10-ზე მეტ სამიზნეზე დარტყმის შემდეგ იანვარსა და თებერვალში დარტყმების რაოდენობა მხოლოდ რამდენიმემდე შემცირდა. ნაწილობრივ ეს ასახავდა ამერიკის შეერთებული შტატების შუამავლობით გამართულ სამშვიდობო მოლაპარაკებებს. მოლაპარაკებების 3 რაუნდს არაბთა გაერთიანებულ საამიროებსა და შვეიცარიაში. კიევს სავარაუდოდ არ სურდა მოსკოვისთვის მიეცა საბაბი მოლაპარაკებების მაგიდის დასატოვებლად. თუმცა აქ სტრატეგიული ლოგიკაც მოქმედებს. უკრაინამ ისწავლა, რომ უფრო ეფექტურია პერიოდული დარტყმები მასიური ტალღებით, ვიდრე მცირე შეტევებით მუდმივი რიტმის შენარჩუნება, რაც რუსეთის საჰაერო თავდაცვას ადაპტაციისა და ეფექტურობის მაჩვენებლების გაუმჯობესების საშუალებას აძლევს. თუმცა ამ პაუზის შემდეგ მარტმა უკრაინის დაბრუნება მოიტანა, თანაც დიდი ძალებით. მოდით ქრონოლოგიურად მიმოვიხილოთ გასული თვის ძირითადი დარტყმები. პირველიდან 2 მარტის ღამეს დარტყმა განხორციელდა ნოვოროსიისკის ტერმინალზე, რომელიც რუსეთის საზღვაო ნავთობის ექსპორტის დაახლოებით 20%-ს ატარებს. 2 დღის შემდეგ თხევადი ბუნებრივი აერის ტანკერ Arctic Metagaz დაარტყეს. აღსანიშნავია, რომ ის უკრაინის წყლებთან ახლოსაც არ ყოფილა. ის მალტის სანაპიროსთან იმყოფებოდა და მურმანსკიდან 62,000 ტონნა თხევადი გაზი გადაჰქონდა, როგორც რუსეთის ჩრდილოვანი ფლოტის ნაწილს. 11 მარტს დარტყმა განხორციელდა ტიხორეცკის მილსადენის სატუმფსადგურზე, რომელიც პირდაპირ კვევავს ნოვოროსიისკის ტერმინალს. 3 დღის შემდეგ დარტყმა მიიღო აფიფსკის ნავთობგადამამუშავებელმა ქარხანამ. შემდეგ თვის ბოლო 10 დღეში ტემპი მკვეთრად გაიზარდა. 21 მარტს დარტყმა მიაყენეს სარატოვის ნავთობგადამამუშავებელ ქარხანას. მომდევნო ღამეს შორმანძილზე მოქმედმა დრონებმა დაარტყეს ბაშნეფტის ქარხანას უფაში, მაგრამ უფრო დიდი დარტყმა იმავე ღამეს მოგვიანებით განხორციელდა. დრონების ხროვამ შეუტია ტრანსნეფტის ტერმინალს პრიმორსკში, რუსეთის ბალტიისპირეთის ნავთობის ექსპორტის მთავარ ჰაბს, რომელიც წელიწადში დაახლოებით 60 მილიონ ტონა ნედლ ნავთობს ამუშავებს. 2 დღის შემდეგ, 25 მარტს, რუსეთი 2026 წლის განმავლობაში ერთ ღამეში განხორციელებული ყველაზე მასშტაბური დრონების იერიშის წინაშე აღმოჩნდა. ამჯერად სამიზნე ნოვატეკის ტერმინალი იყო უსტ-ლუგაში. შედეგად ნავთობის ჩატვირთვის ოპერაციები შეჩერდა. მომდევნო დღესვე 26 მარტს უსტ-ლუგას კვლავ დაარტყეს, დაზიანდა საცავის ავზები, დარტყმა მიიღო 2 ტანკერმა. იმავე დღეს დარტყმები დაუბრუნდა გადამამუშავებელ ინფრასტრუქტურას ამჯერად კირიშში. ბოსფორის მახლობლად კი ჩრდილოვანი ფლოტის ტანკერ ალტურას დაარტყეს, როდესაც ის ნოვოროსიისკიდან სტამბოლისკენ გადაადგილდებოდა და 140,000 ტონა ნედლი ნავთობი გადაჰქონდა. შემდეგ დადგა 27 მარტი. მოულოდნელად უსტ-ლუგას და პრიმორსკს კვლავ დაარტყეს. როგორც სამხედრო ანალიტიკოსმა იან მატვეევმა აღნიშნა, ორივე პორტმა ტერმინალის სერიოზული დაზიანება მიიღო. ძირითადად ნავთობის საცავების ნაწილში, რამდენიმე მათგანი ორივე ობიექტს ერთდროულად იწვოდა. ზოგიერთმა დრონმა იეროსლავამდეც მიაღწია და იქ სლავნეფტის ქარხანას დაარტყა, რომელიც ერთ-ერთი უდიდესია რუსეთში. 29 მარტს კვირადღეს უსტ-ლუგას მეოთხედ დაარტყეს. უკრაინის დრონების კამპანიამ რუსეთის ნავთობის საექსპორტო სიმძლავრის დაახლოებით 40% მწყობრიდან გამოიყვანა, რაც დღეში 2 მილიონი ბარელის ეკვივალენტია და შეაფერხა გადაზიდვები მისი ძირითადი ბალტიისა და შავი ზღვის პორტებიდან. რეუტერსმა ამ მოვლენას თანამედროვე ისტორიაში რუსული ნავთობის მიწოდების ყველაზე სერიოზული შეფერხება უწოდა. გავრცელებული ინფორმაციით ფინეთის ყურეში შესასვლელთან მინიმუმ 50 ტანკერი იდგა რიგში, რომლებიც პრიმორსკში ან უსტ-ლუგაში შესვლას ელოდნენ.
ამ კამპანიისთვის დროის არჩევა შემთხვევითი არ არის. ჰორმუზის სრუტის ბლოკადამ და ამერიკის ომმა ირანთან ბრენტისა და ურალსის ფასები ლოკალურ მაქსიმუმამდე აწია. რუსეთისთვის ნავთობის ექსპორტიორისთვის, რომელიც ჰორმუზიდან ათასობით მილის დაშორებით მდებარეობს, ეს მოულოდნელი იღბალი აღმოჩნდა. ბოლო თვეებში ურალსის მარკის ნედლი ნავთობის ფასი ბარილზე $40-ზე დაბლა დაეცა. მარტის შუა რიცხვებისთვის კი მან კვლავ $90 მიაღწია. Financial Times-მა რუსეთის ახლო აღმოსავლეთის ომის ყველაზე დიდი გამარჯვებული უწოდა და გამოთვალა, რომ მოსკოვის ყოველდღიური შემოსავალი ნავთობიდან $150 მილიონი გაიზარდა. ამასობაში ვაშინგტონმაც პუტინს გარკვეული დახმარების ხელი გაუწოდა. 5 მარტს ირანზე დარტყმებიდან სულ რამდენიმე დღეში ტრამპის ადმინისტრაციამ გამოსცა 30-დღიანი გამონაკლისის აქტი, რომელიც ინდოეთს საშუალებას აძლევდა შეეძინა უკვე ზღვაში მყოფი რუსული ნედლი ნავთობი. ერთი კვირის შემდეგ 12 მარტს ხაზინის დეპარტამენტმა გამოაქვეყნა ზოგადი ლიცენზია, რომელიც მოიცავდა 12 მარტამდე ტანკერებზე დატვირთულ რუსულ ნავთობსა და ნავთობპროდუქტებს და ძალაში იყო 11 აპრილამდე. აშშ-ის ხაზინის მდივანმა სკოტ ბესენტმა ეს ნაბიჯი გაამართლა როგორც აუცილებლობა არსებული მარაგების გლობალური წვდომის გასაზრდელად და ხაზგასმით აღნიშნა, რომ ლიცენზია ვრცელდება მხოლოდ უკვე ტრანზიტში მყოფ ნავთობზე და რუსეთის მთავრობას მნიშვნელოვან ფინანსურ სარგებელს არ მოუტანს. ვაშინგტონმა რუსულ ტანკერს ნავთობის ტვირთვის ყუბაში მიტანის უფლებას კი მისცა და შემდეგ, როგორც იტყვიან, გამოჩნდა დაუპატიჟებელი სტუმარი ვოლოდიმირ ზელენსკი, რომელმაც გადაწყვიტა დაერტყა რუსეთის ნავთობის ექსპორტის ყველაზე კრიტიკული წერტილებისთვის, უსტ-ლუგას, პრიმორსკისა და ნოვოროსიისკის ტერმინალებისთვის. მას არავის ნებართვა არ სჭირდებოდა. ვაშინგტონის გავლენის ბერკეტები კიევზე ამჟამად შეზღუდულია. უკრაინას კი შორმანძილზე დარტყმების საკუთარი შესაძლებლობები გააჩნია. სამართლიანობისთვის უნდა ითქვას, რომ უკრაინულმა დრონებმა დაარღვიეს ნატოს წევრი ქვეყნების, მათ შორის ფინეთის, ლატვიისა და ესტონეთის საჰაერო სივრცეც. ზოგიერთი მათგანი ალიანსის ტერიტორიაზე ჩამოვარდა, ხოლო ერთ-ერთი ესტონეთში აუვერის ელექტროსადგურს საკვამურს მოხვდა. არსებობს ვარაუდი, რომ კიევმა განზრახ გაატარა დრონები ნატოს საჰაერო სივრცეში, რათა გაერთულებინა რუსეთისთვის მათი ჩაჭრის მცდელობები. თუმცა იყო თუ არა ეს პარტნიორებთან კოორდინირებული, კი ღია კითხვად რჩება. დარტყმების მიუხედავად მოსკოვმა შესაძლოა მაინც შეინარჩუნოს წონასწორობა ამ ტურბულენტობის პირობებში. ბლუმბერგი იუწყება, რომ კრემლმა გადადო ბიუჯეტის შემდგომი შემცირების გეგმები ყურის ომით გამოწვეული ფინანსური ინექციის შემდეგ. თუმცა ეს ინფორმაცია ტერმინალებზე დარტყმების სრულ ეფექტამდეა მომზადებული და შესაძლოა არ ასახავდეს არსებულ სურათს. პარალელურად მიმდინარეობს რუსეთის ქიმიური მრეწველობის სისტემური დეგრადაცია. როგორც ანალიტიკოსმა არიომ აღნიშნა, თებერვლის შუა რიცხვებიდან უკრაინამ 13 წარმატებული დარტყმა განახორციელა 9 ცალკეულ გადამამუშავებელ ობიექტზე. ეს ქარხნები აწარმოებენ სხვადასხვა სახის სასუქებს და ამავდროულად ამარაგებენ რუსეთის სამხედრო სექტორს. სამიზნეების სიაში შედის რუსეთის მეთანოლის უმსხვილესი წარმოებელი მეტაფარქს ქემიკალსი, აზოტის მწარმოებელი დოროგობუჟი, აურალქიმი და აკრონი. ასევე ამიაკის წამყვანი მწარმოებლები ნევისომისკის აზოტი და ტოლიატ აზოტი. ასევე დარტყმა განხორციელდა პრომისინთეზზე, ობიექტზე, რომელიც პირდაპირ სამხედრო მომარაგების ჯაჭვშია და სხვადასხვა სახის ასაფეთქებელ ნივთიერებებს აწარმოებს. რამდენიმე ამ ობიექტზე დარტყმა განხორციელდა FP5 ფლამინგოს ტიპის რაკეტებით, მათ შორის ჩაპაევსკში მდებარე პრომსინთეზის ქარხანაზე, უკრაინის საზღვრებიდან დაახლოებით 1000 კილომეტრში. როგორც ეს მოცემულ კადრებში ჩანს. უკრაინის საშუალო და შორმანძილზე დარტყმების კამპანიის უფრო ფართო მასშტაბი რუკაზე დაიტანა ანალიტიკოსმა კლემან მოლინმა, რომელმაც მხოლოდ 2026 წელს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ სამიზნეებზე 350-ზე მეტი უკრაინული დარტყმა დააფიქსირა. მისი მონაცემებით დარტყმების სამიზნე იყო საჰაერო თავდაცვის საშუალებები, მათ შორის ბუკი, ოსა, პანცირი, ტორი და S-300 სისტემები, ისევე როგორც სარაკეტო გამშვებები და სარკინიგზო ინფრასტრუქტურა. ფრონტის ხაზის მეორე მხარეს რუსეთის შესუსტების არანაირი ნიშანი არ უჩვენებია. 24 მარტს რუსეთმა უკრაინაზე ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური ერთჯერადი შეტევა განახორციელა. უკრაინის ქალაქებს 550-ზე მეტი დრონი დაატყდა თავს, რის შედეგადაც რამდენიმე ადამიანი დაიღუპა და 40 დაიჭრა. ამ კადრებში ხედავთ რუსულ გერანს, შაჰედის ანალოგს, რომელიც ლვოვის ცენტრს არტყამს. მხოლოდ იმ ერთ კვირაში რუსეთმა 3000-ზე მეტი დრონი და 1500 მართვადი ავიაბომბი გამოიყენა. ბარბაროსობა შეუფერხებლად გრძელდება. ერთ-ერთი დრონი ოდესაში სამშობიარო სახლს მოხვდა. დაუბრუნდეთ ახლო აღმოსავლეთს. ისრაელ-ამერიკის ომი ირანის წინააღმდეგ ზოგადად რომ ვთქვათ, ცუდი ამბავი იყო კიევისთვის. ნავთობზე ფასების ზრდა კრიტიკული ცვლადია რუსეთის ბიუჯეტისთვის, ხოლო ურალსის მარკის ნედლნავთობზე ფასის 2-ჯერ მეტზე გაზრდა კრემლისთვის ნამდვილი გადამრჩენელი რგოლია. ამას დაუმატეთ გლობალური ყურადღების გადატანა კიდევ ერთ მასშტაბურ კონფლიქტზე იმ დროს, როდესაც უკრაინაში ომის დასასრული ჯერ კიდევ არ ჩანს. გავრცელდა ინფორმაციაც, რომ ვაშინგტონი განიხილავდა ახლო აღმოსავლეთში იმ შეიარაღების გადამისამართებას, რომელიც ნატომ აშშ-ში
უკრაინისთვის შეიძინა პურლის ინიციატივის ფარგლებში. თუმცა უკრაინის საგარეო საქმეთა მინისტრმა ანდრი სიბიჰამ დაარწმუნა საზოგადოებამ, რომ ამ დროისთვის მსგავსი საფრთხე არ არსებობს. ამ კონტექსტში გაძლიერებული შორი მანძილის დარტყმების კამპანია, რომელიც ამჯერად პირდაპირ საექსპორტო ტერმინალებისკენ იყო მიმართული, იყო კიევისთვის ზიანის შეზღუდვის ყველაზე ბუნებრივი ფორმა. თუმცა ზელენსკი გაცილებით დიდ თამაშს თამაშობს. ახლო აღმოსავლეთში ირანული დრონების შეტევის ფონზე უკრაინის გამოცდილება ამ კლასის იარაღის, დრონების წინააღმდეგ ბრძოლასა და წარმოებაში მოულოდნელად ძალიან მოთხოვნადი გახდა. ჩვენი გუნდები უკვე იმყოფებიან საამიროებში, ყატარში, საუდის არაბეთში და მიემგზავრებიან ქუვეითში. თქვა ზელენსკიმ და დასძინა, რომ რეგიონში 200-ზე მეტი უკრაინელი სპეციალისტია მობილიზებული. თუ საამიროებში შაჰედების შეჩერებაა საჭირო, ჩვენ ამის გაკეთება შეგვიძლია. ეს ტექნოლოგიის, ინვესტიციებისა და თანამშრომლობის საკითხია. მან ასევე განაცხადა, რომ უკრაინას ამჟამად დღეში 2000-მდე საზენიტო დრონის წარმოება შეუძლია. კიევი ახლა მუშაობს იმისათვის, რომ ბრძოლის ველზე მოპოვებული ეს რეპუტაცია კომერციულ შეთანხმებად აქციოს. გარიგებებად, რომლებსაც ზელენსკი პოტენციურად ათობით მილიარდი დოლარის ღირებულებისად აღწერს. ახლო აღმოსავლეთში კრიტიკულ ინფრასტრუქტურაზე განხორციელებული ყოველი წარმატებული დარტყმა მხოლოდ აძლიერებს ამ არგუმენტს. წინასწარ შეთანხმებები უკვე გაფორმდა ყატართან, საუდის არაბეთსა და არაბთა გაერთიანებულ საამიროებთან. მათ შორის 10 წლიანი ხელშეკრულება დოჰასთან. გარკვეული მინიშნებებით შეიძლება ითქვას, რომ ირან-ამერიკის ომი ნაწილობრივ უკრაინისა და რუსეთის მარიონეტულ, პროქსი ომად იქცა. უკრაინა ცდილობს ეკონომიკური სარგებლის მისაღებად გამოიყენოს ის ზეწოლა, რომელსაც ახლა ირანი მტრებზე ახორციელებს, ხოლო რუსეთი ეხმარება თეირანს თავდაცვის უნარიანობის შენარჩუნებაში. ეს მეორე მტკიცება ეყრდნობა არა მხოლოდ მოსკოვის ხანგრძლივ პარტნიორობას აიათოლების რეჟიმთან, არამედ უფრო ხელშესახებ მტკიცებულებებსაც. ირანის ერთ-ერთი ბოლო ნადავლი იყო დარტყმა საუდის არაბეთში მდებარე პრინც სულთანის ავიაბაზაზე. თავდასხმის შედეგად რამდენიმე ამერიკელი დაიჭრა და განადგურდა ადრეული შეტყობინებების სისტემის მქონე საკმანძო თვითმფრინავი E-3 Sentry. ამავდროულად უკრაინის დაზორვა ამტკიცებს, რომ რუსეთი რეგულარულად ახორციელებდა ბაზის კარტოგრაფირებას დარტყმამდე რამდენიმე დღით ადრე. რუსეთის დაკავშირება ამ თავდასხმებთან აშკარად ხელსაყრელია კიევისთვის, თუმცა ამავდროულად კრემლის მხრიდან ასეთი ქცევა რთულია გაგიკვირდეს. ადგილზე ბოლო რამდენიმე კვირა მოულოდნელი რამ მოიტანა. უკრაინის ლოკალური შეტევა. უკრაინულმა ძალებმა დარტყმა მიაყენეს ალექსანდრიუკას სექტორში, სადაც დნეპროპეტროვსკის, დონეცკისა და ზაპოროჟიეს ოლქები იკვეთება. 26 მარტისთვის უკრაინულმა ძალებმა გაათავისუფლეს 9 დასახლებული პუნქტი და დაიბრუნეს პრეზიდენტ ზელენსკის თქმით დაახლოებით 470 კვადრატული კილომეტრი ტერიტორია. დამოუკიდებელი ანალიტიკოსები ამ მაჩვენებელს 260 კვადრატულ კილომეტრთან უფრო ახლო დაფასებენ. ნებისმიერ შემთხვევაში ეს არის კიევის პირველი წმინდა ტერიტორიული წინსვლა 2023 წლის შემდეგ. ამ მოვლენის კატალიზატორი რუსული ძალების მიერ კონტრაბანდული გზით შეტანილი სტარლინკის ტერმინალების მუშაობის შეფერხება გახდა. თებერვლის დასაწყისში უკრაინის დაზორვამ 2400-ზე მეტი რუსული ტერმინალი აღმოაჩინა და SpaceX მათი დაბლოკვა აიძულა. ფრონტის წინა ხაზზე მყოფმა რუსულმა ქვედანაყოფებმა 100 კილომეტრის მანძილზე დაკარგეს კოორდინაცია. ზაპოროჟიეში ამ ჩავარდნამ მეგობრული ცეცხლის შემთხვევებიც კი გამოიწვია. უკრაინამ ძალების კონცენტრაცია ჩუმად ჯერ კიდევ დეკემბერში მოახდინა. შემდეგ კი რუსების რიგებში შექმნილი არეულობის ფანჯრით ისარგებლა და დარტყმა მიაყენა. ამასთანავე მიუხედავად იმისა, რომ მიღწევები რეალურია, ისინი სტრატეგიულ გარღვევას არ წარმოადგენენ. რუსეთი თავის მხრივ აძლიერებს ზეწოლას ჰულიაიპოლეს მიმართულებით, რაც უკრაინის ბოლოდროინდელი წინსვლის კვანძია. ამავდროულად კი ინტენსიურად უტევს დონბასსა და ხარკოვს და საკუთარი თავისთვის მძიმე დანაკარგების ფასად უბრუნდება მასობრივი იერიშების ტაქტიკას. მრავალ სექტორში მცირე საინფილტრაციო ჯგუფები ჯავშანტექნიკის კოლონებმა ჩაანაცვლა. კრემლმა ზეწოლა განსაკუთრებით გააძლიერა ეგრეთ წოდებული დონეცკის ციხესიმაგრეთა სარტყელზე, ქალაქების რკალზე, რომელიც სლავიანსკს, კრამატორსკსა და კონსტანტინოვკას იცავს. ეს ისეთი ძალებით, რომ კიევმა სლავიანსკიდან ბავშვების სავალდებულო ევაკუაცია დაიწყო. ფრონტის ხაზი ახლა იქიდან დაახლოებით 20 კილომეტრშია. მიუხედავად ამისა, უკრაინის თავდაცვა არ ჩამოშლილა. ხოცვა-ჟლეტა შეუსვენებლად გრძელდება და მსხვერპლის რაოდენობა ორივე მხარეს სულ უფრო იზრდება. იური ბუტუსოვი, პატივსაცემი უკრაინელი სამხედრო ანალიტიკოსი, ყოფილი სამხედრო კორესპონდენტი და ჟურნალისტი, რომელიც ახლა ეროვნული გვარდიის მე-13 ბრიგადა ხარტიაში მსახურობს და ცნობილია უფრო თავისი რეალიზმით ვიდრე პროპაგანდით, პირდაპირ ამბობს: რუსული ქვეითი ჯარის აბსოლუტურ უმრავლესობას ინფილტრაციის ტაქტიკის განხორციელება აღარ შეუძლია. ის უფრო დეტალურ გამარტებებსაც აკეთებს, რასაც ანალიტიკოსი თორკილი აჯამებს. რუსული ქვეითი ჯარი აღარ არის მასობრივად დამოუკიდებელი იერიშების უნარიანი. დიახ, ჯერ კიდევ ხდება მომზადებული თავდასხმები, ჯერ კიდევ არიან მოტივირებული რუსები, რომლებსაც წვნის შემდეგ წინსვლა შეუძლიათ, მაგრამ რუსი ქვეითების აბსოლუტურ უმრავლესობას უბრალოდ არ შეუძლია იმ საინფილტრაციო ტაქტიკის შესრულება, რომლითაც რუსეთის გენერალური შტაბი ასე ამაყობს, რადგან ისინი უბრალოდ დაბალი საბრძოლო შესაძლებლობების მქონე ადამიანები არიან. ამავდროულად ბუტუსოვი ასევე მკაცრია ნაადრევი ოპტიმიზმის წინააღმდეგ გაფრთხილებებშიც. ის აღნიშნავს, რომ
ზამთარი ბუნებრივად უწყობს ხელს დრონების ოპერაციებს. ყოველ ზამთარს მტერი უბრალოდ განიცდის კოლოსალურ დანაკარგებს და ვერ ახერხებს ფრონტის ხაზის ცვლილებას. მაგრამ თბილ თვეებში, როდესაც გამოჩნდება სიმწვანე, ხშირი მცენარეულობა და ეს აპრილში მოხდება, ქვეითდაფარული გადაადგილებებისთვის პირობები კვლავ უმჯობესდება. ჩვენ კვლავ ძალიან მძიმე ბრძოლები გველოდება. ის ასევე უყურადღებობთ არტოვებს იმას, რასაც მწვავე სტრუქტურულ პრობლემებად მიიჩნევს რეფორმებს. სამწუხაროდ სარდლობაში არსებული უწესრიგობა და ქაოსი არის ჩვენი დანაკარგების მთავარი მიზეზი. თუ მუდმივი ქაოსია, თუ ფრონტზე არავინ იცის ვინ არის პასუხისმგებელი კონკრეტულ სექტორზე, თუ მეთაურებს ჭადრაკის ფიგურები ცვლიან და არავინ იცის ვინ რაზე აგებს პასუხს, ბატალიონისა და ბრიგადის მეთაურები ამაში უკვე იბნევიან. ილუზიების ადგილი არ უნდა იყოს. ამერიკის ხანგრძლივი ომი ირანთან მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს რუსეთის ეკონომიკის მდგომარეობას. იმავე ეკონომიკის, რომლის დახრჩობასაც კიევი წლების განმავლობაში ცდილობდა. ნავთობტერმინალებზე დარტყმები უკრაინის პერსპექტივიდან ზიანის შეზღუდვის სწორი და აუცილებელი ფორმაა. თუმცა კითხვა რჩება, რამდენ ხანს შეძლებს კიევი მათ გაგრძელებას? 2025 წლის მეორე ნახევარში ნავთობგადამამუშავებელ ქარხნებზე თვეობით გაგრძელებული იერიშების შემდეგ მოახერხა თუ არა უკრაინამ შორი მოქმედების დამრტყმელი იარაღის მნიშვნელოვანი არსენალის აღდგენა. მარტის მიწურული მიგვანიშნებს, რომ პასუხი სავარაუდოდ დადებითია. რაც შეეხება მშვიდობას, კრემლის პრესსპიკერმა პესკოვმა დაადასტურა, რომ ირანში მიმდინარე ომის გამო რუსეთს უკრაინასა და აშშ-ს შორის სამხრივი მოლაპარაკებები შეჩერებულია, როგორც ჩანს განუსაზღვრელი ვადით. და ისევ, მშვიდობა როგორც ყოველთვის მიუღწეվել მირაჟად რჩება. გმადლობთ, რომ უყურეთ ვიდეოს ბოლომდე. მოიწონეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, გაუზიარეთ მეგობრებს და დაწერეთ კომენტარებში რას ფიქრობთ.